მოვიდო ჩელა. რაში ზაიბარკანდა ზეთა ჩელა. თოფნეს ვიცი გიფონსი და ზანდიანი ჯანი. გუგალე სამთესალიო კვიდრის ყუას დანი. აუ ეს ეს მომენტურა გოჯორადო მანგალ უთა ჯგურა. ხოშა ონსო გერგეზე ვიცი. მაგე ეული ჯგურა. ჯან ჩაიში ჯო ხამედო სანი მასყარ არი. ლოხი ძხეს მაღალე კოკეში ნალი მარი. აგლეს დამეწე. დაძიანი გადაყვანა სანი ჯიხა. ოშინე რო ხანტურელი სანი სადო ჯიხა. ვირფოთო კანკმარინა სანი მალიობა. ნაპოლეონ ზონასნ სანი მოჯგირობა. ეკატერინე ჭავჭავაძე სვამ მერეთ მოსლაკ. ბარათაში დეტონ და ორდო სანი ნოცა. დიდაშ ბჟატო მომას თონი მიდგას უძირუნი ხარი რადო ოდოია მიდგას უბი რუნი ჩიმ ხიო საზბარ ვაუ ვორეგ ზუბი დური ძიმალობა თუ თუ ძიმალობა გიორდო ძიმასელი ხორა საქართველოს ქალაქებს შეესწირა გიჩა ბრავო ბრავო ალო ბრავო